სომხეთის თავდაცვის მინისტრმა სურენ პაპიკიანმა სოციალურ ქსელში საფრანგეთის ახლად დანიშნულ პრემიერ-მინისტრ სებასტიან ლეკორნუს თანამდებობაზე დანიშვნა მიულოცა. გულთბილად ულოცავ სებასტიან ლეკორნუს საფრანგეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშვნას. გამოვხატავ ჩემს ღრმა მადლიერებას ჩვენი შესანიშნავი თანამშრომლობისა და საფრანგეთის შეიარაღებული ძალების სამინისტროში მისი მნიშვნელოვანი საქმიანობისთვის, რომელიც სომხეთსა და საფრანგეთს შორის მეგობრობისა და სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავებას ემსახურებოდა. შეგახსენებთ, რომ საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა თავდაცვის მინისტრი სებასტიან ლეკორნუ ქვეყნის ახალ პრემიერ-მინისტრად დაინიშნა. წინა პრემიერ-მინისტრი კი ფრანსუა ბაირუ მას შემდეგ გადადგა, რაც 8 სექტემბერს პარლამენტმა მის მთავრობას უნდობლობა გამოუცხადა. ბაირუ პრემიერ-მინისტრი მხოლოდ 9 თვის განმავლობაში იყო. ის მეექვსე პრემიერ-მინისტრია 2016 წელს მაკრონის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ და მეხუთე 2022 წლიდან.